პირველად საზღვრებს ცდება და საქართველოში ჩამოდის ვერდის ფესტივალი, რომლის პრემიერაც თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში გამართება. ის რომ ქართველი საოპერო მომღერლები წლებია საზღვრებს მიღმა აქტიურად და წარმატებით მოღვაწეობენ, უცხო არავისთვისაა. ბუნებრივია, ამ ყველაფერმა გავლენა მოახდინა ფესტივალის ლოკაციად სწორედ საქართველოს შერჩეულიყო. საქართველომ კი მსოფლიო უკვე არაერთხელ მოხიბლა თავისი არტისტებით. ფესტივალის სტარტს 16 აგვისტოს თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში აიღებს. სულ სამი საღამო გამართება, აქედან ორ კონცერტს Black Sea Arena უმასპინძლებს. არის როგორც თეატრისთვის, როგორც ჩვენთვის, ასევე მეგონი საქართველოსთვის, რადგან ვერდის ფესტივალს მილიონობით მაყურებელი ყავს და ზოგადად ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული საოპერო ფესტივალია. არის ის ჯგუფი თეატრი, რომელსაც ასე თუ შეიძლება ითქვას, აწონილ-დაწონილი აქვს რა უნდა გაკეთდეს, რა უნდა გავაკეთოთ, რა არის საჭირო იმისთვის, რომ თქვენს როგორც თქვენ ზანეთ ყველა გამოყფილიყოს, თუმცა ესეთი რამ არ არსებობს, რომ ყველა გამოყფილები იყოს. მაგრამ ვაკეთებ ჩვენ საქმეს, ჩვენი კუთხით ჩვენ საქმეს ვაკეთებს, ისე როგორც თქვენ ახლა თქვენი კუთხით. რა შეგვიძლია იმას ვაკეთებ. აღსანიშნავია, რომ ფესტივალის ერთსაუკუნოვანი ისტორიის მანძილზე ის პირველად ტოვებს იტალიის ქალაქ პარმას ფარგლებს. ფესტივალს 16 აგვისტოს ოპერა ბალ მასკარადი გახსნის, ხოლო 23 აგვისტოს ღონისძიება გურიაში, საკონცერტო დარბაზში Black Sea Arena გადაინაცვლებს და დასრულდება დადგმით აიდა. თბილისის ოპერის თეატრის ორკესტრის და არტისტების გარდა ფესტივალში მონაწილეობას მიიღებენ მსოფლიო ოპერის ვარსკვლავები, დირიჟორები, მომღერლები, რეჟისორები. გარდა ამისა, თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრს მომავალი სეზონი უკვე დაგეგმილი აქვს. ეს ყოველისა მინდა აღნიშნო, რომ ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი სამუშაოს შედეგად მოპოვებული შედეგია. 21 წლის ჩათვლით გაწერილი სპექტაკლები და სეზონი თითქმის სულ ყველა არის უცხო ევროპულ თეატრებთან კოპროდუქციაში, ანუ საერთო პროდუქციები, საერთო დადგმები. იქნება შემდეგ წელს ნაბუქო ჯუზეპე ვერდის, ასევე რიგოლეტო ჯუზეპე ვერდის და ეს ორი სპექტაკლი წარმოდგენილი იქნება, ასე ვთქვათ, ინოვაციური ფორმით, იმიტომ რომ იქნება სამგანზომილებიანი სპექტაკლები. ჩვენ დღემდე თითქმის ყველა დადგმა იყო ისტორიული დადგმა, კლასიკური, არაჩვეულებრივი დადგმები, მაგრამ რა თქმა უნდა, უფრო ისეთი ისტორიული პროფილის. ეს იქნება ბევრად თანამედროვე, ბევრად განახლებული ვარიანტი იმ დიდი ოპერებისა, როგორიც არის ნაბუქო და რიგოლეტო. როგორც უკვე მიხვდით, ოპერის მოყვარულებს წინ დიდი დღესასწაული გელით. ჯუზეპე ვერდის თაყვანისმცემლებს იტალიაში გამგზავრება აღარ მოგიწევთ და ფესტივალზე დასწრებას საქართველოში შეძლებთ. მომავალ სეზონებზე კი თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი მასშტაბურ საღამოებს გიმზადებთ.